ინფლაცია, ანუ ქვეყანაში ფასების საერთო დონის და უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური ინდიკატორია, რამდენადაც ის აჩვენებს ფულის მწყიდველობით უნარიანობის ცვლილებას. ანუ ერთი და იგივე შემოსავლით რაოდენობის საქონლის და მომსახურების შეძენა შემეძლო ერთი წლის წინ და რაოდენობის შეძენა შემიძლია დღეს. რა თქმა უნდა, ინფლაცია არასასურველია, რამდენადაც ის ცხოვრების გაძვირებას ასახავს, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ ის ეკონომიკური ზრდის თანამდები მოვლენაა. ანუ როდესაც ქვეყანაში იზრდება შემოსავლები, ეს ავტომატურად იწვევს მოთხოვნის ზრდას საქონელსა და მომსახურებაზე, რაც უბიძგებს ფასებს ზრდისკენ. თუ სხვა განვითარებულ ქვეყნებს შევხედავთ, სადაც ცხოვრების დონე მაღალია, იქ ფასების დონეც საკმაოდ მაღალია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკურ განვითარებას გარდაულად მოყვება ფასების ზრდაც. თუმცა აქ მნიშვნელოვანია შემოსავლების დასა და ფასების დას შორის ბალანსი, რომ მაღალმა ინფლაციამ ხელი არ შეუშალოს ქვეყანაში შემოსავლების ზრდას. სხვაგვარად რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ქონდეს დაბალი ინფლაცია, რათა ეს არ გახდეს ეკონომიკის განვითარების შემაფერხებელი ფაქტორი. ინფლაციის, ანუ ფასების საერთო დონის დის შესაფასებლად საქართველოში, ისევე როგორც დანარჩენ მსოფლიოში, გამოიყენება სამომხარებლო ფასების ინდექსი, რაც ეფუძნება სამომხარებლო კალათის ცნებას. რა შედის ამ კალათაში? ეს არის საქართველოში ყველაზე ხშირად მოხმარებადი საქონელი და მომსახურება. მაგალითად, საკვები, ტანსაცმელი, ტექნიკა, ექიმის მომსახურება, განათლებაზე გაწეული ხარჯები თუ სხვა. რაც უფრო მეც ხარჯავთ ამ თუ საქონელსა და მომსახურებაზე, მით უფრო მეტია მისი წონა ამ კალათაში და რაც უფრო მეტია ამ თუ იმ პროდუქტის წონა კალათაში, ამ პროდუქტზე ფასის ცვლილება უფრო მეტ გავლენას ახდენს ჯამურ ინდექსზე. რა თქმა უნდა, მოხმარების სტრუქტურა ქვეყანაში პერიოდულად იცვლება და იმისათვის, რომ ეს აისახოს სამომხმარებლო კალათაზე, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური ყოველწლიურად აახლებს კალათას. ასევე გასათვალისწინებელია, რომ სამომხმარებლო ფასების ინდექსი დათვლილი არის საშუალო მომხმარებლის დანახარჯების სტრუქტურაზე და ბუნებრივია, ამ თითოეული ინდივიდის დანახარჯების სტრუქტურა შესაძლოა განსხვავებული იყოს ამისაგან და შესაბამისად განსხვავებული იქნება თითოეული ინდივიდის სამომხმარებლო კალათის ფასის ცვლილებაც. საქართველოში დაბალი ინფლაციის შენარჩუნებაზე, რასაც ჩვენ ფასების სტაბილურობას ვეძახით, პასუხისმგებელია საქართველოს ეროვნული ბანკი. ფასების სტაბილურობა არ გულისხმობს უცვლელ ფასებს, არამედ ეს არის ინფლაციის დაბალ დონეზე შენარჩუნება, რაც უზრუნველყოფს შემოსავლების დასა და ფასების დას შორის საუკეთესო ბალანსს. საქართველოს ეროვნული ბანკი ფასების სტაბილურობად განიხილავს ქვეყანაში ინფლაციის ისეთ დონეს, როდესაც სამომხმარებლო ფასების ინდექსით დათვლილი ინფლაცია 3%-ს უტოლდება. სწორედ ამიტომ ეროვნული ბანკის მიზნობრივი მაჩვენებელი 3%-ია. თავის მხრივ, მიზნობრივი ინფლაცია არ ნიშნავს, რომ ფაქტობრივი ინფლაცია ყოველთვის 3% იქნება. პირიქით, როგორც წესი, ფაქტობრივი ინფლაცია გადახრელია მიზნობრივი მაჩვენებლისგან, თუმცა ეროვნული ბანკის რეაგირების შედეგად მუდმივად იმოძრავებს მიზნობრივი ინფლაციისკენ.